საფრანგეთის კელეი პორტში ადგილობრივი სამართალდამცველები და არალეგალური ემიგრანტები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. არალეგალები დიდ ბრიტანეთში გადასვლას ცდილობდნენ. ემიგრანტების მოძრაობა არასაზღვრებს მიერ დაქირავებულ ბინაში პოლიციამ სპეცოპერაცია ჩაატარა. ამ სახლში 100-მდე ემიგრანტი იმალებოდა. საფრანგეთის ემიგრაციის მინისტრმა სპეცოპერაცია წარმატებულად შეაფასა. ერიკ ბესონის თქმით, კიდევ ერთ სანგატესა და ჯუნგლებს საფრანგეთში აღარ დაუშვებს. სანგატე კელეი შელტოლვილთა წითელი ჯვრის მიერ მოწყობილი თავშესაფრის სახელწოდებაა, სადაც თავს ემიგრანტები აფარებდნენ. ბანაკი 2002 წელს დაიხურა. მას შემდეგ მიმდებარე ტერიტორიას, სადაც ემიგრანტები დასახლდნენ, არასტაბილურობის გამო ფრანგები ჯუნგლებად მოიხსენიებენ.